კვერცხები ახლა უკვე აჭარის უმაღლესი საბჭოს მისამართით. არასაპარლამენტო ოპოზიციის კახა კუკავა ფიქრია ჩიხრაძის ხელვაჩაურის სიის პირველმა ნომერმა კვერცხების დაშენით უწყების არაკომუნიკაბელურობა გააპროტესტა. აღნიშნა, რომ მოქალაქეებს არჩეულ დეპუტატებთან შესვლა ყოველგვარი ბიუროკრატიის გარეშე ავტომობილებითაც უნდა შეეძლოთ. მერაბ ღოღობერიძემ აქვე აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებს მოუწოდა დაუყოვნებლივ დააყენონ დეპუტატ მედია ვასაძის თანამდებობიდან გადაყენების საკითხი. მოთხოვნა ღოღობერიძემ გუშინ მედია ვასაძესა და ტელეარხი 25-ის ჟურნალისტს შორის მომხდარი ინციდენტის გამო დააყენა. აჭარის უმაღლეს საბჭოში საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. ჩვენ არ მიგვიცია თითოეულ ჩვენ მოქალაქეს იმის უფლება აჭარის უმაღლეს დეპუტატმა ესაუბროს ესე ჟურნალისტებს, ესაუბროს მოქალაქეებს და სირცხვილია მარაზმამდე მივედით. მეორე რიგში ჩვენ საზოგადოებას და თქვენ ჟურნალისტებმა ნახეთ, თუ რამდენამდე მივიდა აჭარის უმაღლესი საბჭო, ავთანდილ ბერიძე, მედია ვასაძე, რომ ეს ტერიტორია ჩარაზმათ და მათი საკუთრებად მიაჩნია ბატონ მურმან ბუნებაძის ჩათვლით. სირცხვილია და მარაზმია ის, რომ დღეს ჩვენ არ გვეძლება საშუალება თითოეულ ჩვენთაგან, როგორც მოქალაქე მერაბ ღოღობერიძე გადავადგილდე ტერიტორიაზე.